ა მე მედალი ხო მესამეზე რო გასულიყავი, შეიძლება წნევა დაგარტყავდა. პირველი შეხვედრა ნორმალურად ჩაიარა, ხო? შეიძლება რაღაცა ერთად ვიაროთ ისე. არ შეიძლება ეს მოდეს რა მაგ ასაკის ადამიანს საბურავს. საბურავი გააფუჭო ძალით. რას ხედა შვილო? ესე ცუცკს აკეთებ ქუჩაში. გათანაბრებული და წერთ პოდკასტს. ბემვეს დედავათი ბე. რა ნაკლი ხარ მერსედესის დედა ბემვეს. წავიდა ისე თავი. რა ქენი დღეს? დღეს შავი. Getting it done any means, get rid of these snakes. Fuck it, I'm up in my stakes. Going all in like get rid of these brakes. Now I ain't never gonna break. Double my pace till I go down one of the greats. One of the greats, whatever it takes, whatever it takes. Hey, yeah. Clocked in, hitting the gym, locked in, getting it in. Sweat poured over my skin, pulling up, letting it spin. Hey, yeah. Let me get to it again. Do it for the kids that wish like him. Everybody starts somewhere, gotta let it begin. Championships, ayy, I'm standing on shit. Strictly for the victory. Big Nick going big league. In the field with the lines like Siegfried. აბა გიყურე მერვედფინალში, ხო მერვედფინალი იყო. ხო. და ტოპ 8-ში გადახვედი ძალიან მარტივად. ეს ხო მარტივი ოპერაციაა, ეგრე გადახვედა. Fuck it, I'm up in my stakes. Going all in like get rid of these brakes. Now I ain't never gonna break. Double my pace till I go down one of the greats. ზემოთ ჩადის, ერთი სიცოცხლე აქვს და შეიძლება ისევ ფინალში ამოგივიდეს. ეხა შენ ერთი სიცოცხლე გაქვს? ეხა მაქვს, ჯერ არ წამიგია რა და არ წავაგებ. მე ერთ სიცოცხლეს გადავიტან შემდეგ კატა ხარ ესე იგი, ხო? როგორ მოგწონს ახალი ფორმატითა თუ იგივეა? ახალი ფორმატი, ახალი ორგანიზატორი და ძალიან კაია რა. დალაგებულად ვართ, სიმშვიდე არის. ერთი ცუდი რაც არის, რომ ბევრმა მბრძოლელმა მანქანის გაკეთება ვერ მოასწრო რა და შემდეგ ეტაპზე შემოგვიერთდებიან უფრო ბევრნი ვიქნებით. მე მათ შორის მე. შენთან ვნახე, რომ ამის ზემოთ ძალიან ბევრი ხალხია გულშემატკივრებული. ვიპლოჟა მაქვს რა, ხო, ვიპ აღარ არის უკვე ტემა. არხის პარტნიორები ვინც არიან, ყველანი ზემოთ არიან, ესე სიმშვიდეში. ხალყი ავიდა წეღან და მეშინია რომ აქ არ შეიძლება კადრში გაგვეჩიტოს. არა, არ რამე არ ჩამოინგრო. რამდენ სატევ, რამდენ კაცს 50 კაცს ვატევ. აი დავითვლი ახლა მეტი თუ იქნება, მეტი თუ იქნება. ვინმეს გამოუშვი. ხალყი გამოუშვი და გახდება 40. Now I ain't never gonna break. Double my pace till I go down one of the greats. შენც ყველგანა ხარ ძმაო, დაიწყე რამე კონტენტი, გასწავლე. ოფროუდის საზოგადოება მოვიყვანე დრიფტში. აკავშირებ ხო ხალხს? ხალხმა იყიდა რანგლერი. ვიცი, ეკითხვა დაისვება კომენტარებში და ჩავეტიე კი. თოხის ტარზე დაეტევა ოჯახიო თუ როგორც არის, ეგრე დაეტიე? ზუსტად ეგრე დავეტიე. ნაჭამზე შეიძლება ვერ ჩაეტიო. ნაჭამზე არ მიცდი. აი კარგად ჭამე და აბა ცადე. დღეს ვის გულშემატკივრობო, მაგას აღარ გკითხავ. გოგოები არ გამორჩენილა ან? არ დამინახა. მე ცოტა გვიან მოვედი, შეიძლება სადღაც დადიან. იქით არის კიდე მოტოდრაგი. გიყურე რო ადრიფტავებდი მანქანას. ხო, გამოგივიდა ხო? კი. მოგეწონა? კი, მაგარი. მე ვაპირებდი კონტენტის ფონდში, რომ რაღაცა მანქანა გავაძრო და ვინმე წაგებული ხო არ ყიდის ამის დედაცო და გაბრაზებული როა აგე წაიყვანე ორშიო. სალამი რობერტი. სალამი, სალამი. გელოდოთ ავტოსპორტში თუ რო. რა შეიძლება, რატო არა ასე? ერთ-ერთი სერია მაქვს ნახე ფეხბურთს რო თამაშობ რა. დაახლოებით ეგრე წარმომიდგენი. ეგრე წარმომიდგენია რომ იქ დრიფტში ვიღაცა ვიყოლოს ერთი სერია ხო არ შეიძლება. კაროჩე გოგო არ უნდა დავინახო რა. ხო, აი რაღაცა მაგნაირი გვინდა და გოგო არ უნდა დავინახო გულშემატკივრებში და გავწიავ მანქანას ბოლომდე. ვის გულშემატკივრობო არ კითხავ. ხო, შალიკას თიმში ვართ. ეს იმედია გაგვახარებს რომ აქ ცოტა პატარა ქეიფი აიწიოს. მაგრამ რას პოვს ამ პაკრიშკებს ეს ხალხი? ნუგზარის არ გაუსწარ, ვერ იტანს ალბათ დრიფტს რა. ნუგზარი? ხო, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს მოდეს რა მაგ ასაკის ადამიანს საბურავს. საბურავი გააფუჭო ძალით. რას ხედა შვილო? მე ვიცი შენ გყავს ბევრი, მაგრამ არ აჩენ ხალხს. ხო, რა თვალი რო არ ეცეს. როგორც ვიცი, დრიფტიც შეგიძლია. მინახე. ხო, რა მოყვარულის დონეზე, აი რაღაცა პატარა ჩელენჯებში ჩავეთე ხოლმე. ხო არ გავაკეთოთ ერთი მოყვარულებში. ბიჭო, შეიძლება. შეიძლება ძალიან კაი ამბავი რა, უეჭველი რამე ხაფანგებით. ჩვენი მანქანები არ გავაფუჭოთ. სპონსორების და მეგობრების მანქანა. აი იდეა შემოფიქსირდა, რატო არა? თავისი 100 ლარიანი საპრიზოთი. ეხა ვიყავი, არ დავასახელებ ჩემპიონატს კი არა, რაღაც შეჯიბრს, სადაც პირველი ადგილი გებდა 100 ლიტრ ბენზინს. ო, კაი ესე, 100 ლიტრ მე სად უნდა წაიყვანო? მაგრამ ეხა აიწია მაგარ ფასს. ძალიან ბევრი გამოდის. სერიალზე რა ხდება, როდის ვიწყებთ? ამ თვის ბოლოს ახლა რა თვეა გამახსენე? მაისი. არ იცი რა თვეა. ბიჭო, ხო რა, დავიწყეთ გადაღებები. ეხა კლიპს ვწერთ და დავიწყებთ მერე სეზონს რა. ანუ ეს კლიპი ყოველთვის ერთვოდა ხოლმე, რომელი რასაც გამაზეთ. ყოველთვის ორი გავმაზეთ, ორი სეზონი. რა. მე თქვენი გულშემატკივარი ვარ, ძალიან დიდი და მაგრამ ისწორდება რომ არ ჩერდებით, წინდაწინ მიდიხართ და ჯერ ხო, ჯერ არ არის რა, დასასრულის კენ არ მიდიხარ. არც ვიხსენებია, წინ მიდიხართ. სცენარსაც თქვენ თვითონ ხო წერთ? აბა, და პატივცემული. ერთ სეზონს იღებთ და მერე დებთ თუ რაღაცა რაოდენობა რო გექნება სერიების, მერე არც ერთი რაოდენობა, ორი სერია დასაწყისისთვის. წინსწრები. წინსწრება არის ორი სერია, მეოთხე სერიაზე უკვე გველევა წინსწრება. შაბათ კვირას ვწერთ, ორ შაბათს გეგმავთ, ნაწილს ვიღებთ, სამ შაბათს, ოთხ შაბათს, შაბათი მთელი ღამე მონტაჟი და პარასკევს ვდებთ რა. მათე როჩიკაშვილის პირველი გარბენი იყო, მათესაც გულშემატკივრობთ. Flex up, shawty on 10 finna go up. Bring that to the crib, let me show love. Yeah, flex up, yeah. I'ma make plays, I'ma go long. Never look back, so long. I need a flex up, I need a 10, yeah. Shawty on 10 finna go up. Bring that to the crib, let me show love. მათე როჩიკაშვილი ნახევარფინალშია. Trench, my nigga, we lit. Look at the drip, my nigga, we ran, she all on my way. I never let them play me, but they claiming that they know my songs. I tell them quote the lines until I'm goated, bitch, I'm going off. სიმონ, შენ რას ფიქრობ, ვინ მოიგო? ხეროდინაშვილმა თუ კოდუამ? კიომ ცოტა მოჭრა რა. ბუკაზე არ შევიდოდა და მაგრამ ზატო ხერო ორი ბორბლით გადავიდა და უფრო სავარაუდოა რომ ემტ იყოს ნახოთ. შენ ვისკენ ხარ? ძმისკენ. იქნებ არა გაქვს კაი ურთიერთობა და პირიქით. არაფერი მსგავსი. კოდუა გავიდა? არ გაუხარდა ნახე. მე ზოგადად ეგრე გამოვხატავ, ძალიან როგორ? ემოციური არ ვარ რა. ოთხეულში მოხვდა ესე იგი. ხო, გადავიდა ტოპ ოთხში. ხეროდინაშვილზეც გული დამწყდა, მაგრამ ნუ რას იზამ. What you gon' do? Where you at? Who you with? You ain't really bout this, don't talk about it. Really on the move, on the map, never slip. Keep your hands to your lips, don't talk about it. Real eyes, real lies, real lies all the time. Stand on it, if we said it, we don't walk around it. Loose lips, ain't ships, red cup, blue strips, new phone, who this? No, we don't allow it. Really on the move, on the map, never slip. Keep your hands to your lips, don't talk about it. Real eyes, real lies, real lies all the time. Stand on it, if we said it, we don't walk around it. ნახოთ აბა რა იქნება, ძალიან მაგარი გარბენი იყო. სიჩუმე არის, ბუზის გაფრენის ხმა ისმის. ნახევარფინალში ასპარეზობას კი განაგრძობს ირაკლი შალიკაშვილი. კარგი იყო. ბრავო, ბრავო, ბრავო. ორივე ძალიან მაგარი იყო და ალბათ ილია კიდე გადავა. თუ არ ვცდები 16 წლის არის, პატარაა და წინა აქვს ყველაფერი. ძალიან კაი ბიჭია. აბა როგორ ახარ? რავი, კარგად, მაგრამ ჭადრაკი მეთამაშა ჯობდა ეს ბოლო ერთი თვეა, აღარ შემილია იმენა. არ თქვა რომ დავბერდიო. იცი მაგას როდის მივხვდი? ვეტერანი რო დააწერეს, ჩემ გამოსვლას დააწერეს, რომ ვეტერანი ალექსანდრე გამოდისო და რა ვეტერანი, მეთქი რა დროს ვეტერანობა. წარმატებები. მადლობა. სალიას გაუმარჯოს, როგორ ახარ? კარგად, შენ როგორ ხარ შენ? ხო ხარ ფორმაში? მე ყოველთვის ფორმაში ვარ. წარმატებები. ტოპ 4-ში მოხვდი, ხო? ტოპ 4-ში ვარ, მაგრამ დღეს ორმაგი სიცოცხლით ვიბრძვით და აქ პრინციპი ცოტა სხვანაირია, ანუ ტოპ 4-ში კი ვარ, მაგრამ პირდაპირ ფინალისთვის ვერ ვიბრძვი. მაგრამ თუ ტოპ 4-ში გავიმარჯვებ, კიდევ ერთს უნდა შევხვდე და რაღაც ესე. მოკლედ, ბუღალტერი თუ არ ხარ, ვერ მიხვდები რა. მე ბუღალტერი არ ვარ. ბუღალტერი? ანუ რაღაც ისე ხარ განწყობილი. საკაიფოდ ვარ განწყობილი. გაიქირავე ბუღალტერი, არ გყავს კომპანიაში. ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს ვის ვხვდებით, აქედან გამომდინარე ბუღალტერი არ გვჭირდება. წარმატებებს გისურვებ რა. ტოპ 4-ში ისეთი ხალხია. შალიკაა ეხლა? შალიკა, კოდუა მე ვარ და ფარიდა. აზერბაიჯანელია. აზერბაიჯანელი ფრანგი. კი ბატონო, ფარიდ გულიევი. ანუ ზედმეტი რბოლა გიწევს? კი, კირვალა მოვიდა და აუ იმდენი საბურავები გაქვთ, მოდი ბევრს გატარებთო და ესე გამოვიდა. რაღაცა ის სჭირდება სპონსორი, საბურავები. მან თხელი გაზით რომ ბევრი არ გაცვლის. ცუდს კი გავაკეთოთ. ისე კაია, ახალი მიმართულება მექნება მე ჟურნალისტიკაში, რომ ესე ცუდს გაკეთებ ქუჩაში. კი, გათანაბრებულ და წერ პოდკასტს. ვის გულშემატკივრობო არ გკითხავ. ხო, დღეს მათეს ვეხმარებით ყველა ერთად და შენ იქით გამოდიხარ. წელს ხო, ქინგზე გამოვდი. შარშან საქართველოს ჩემპიონატი ვიარე, წელს ქინგზე ვივლი და ხო. ესე შოუ როგორია? კარგი გამოვიდა. ხო, მეც რაღაცა მომეწონა ხო. ბევრი გარბენიც არის და ასწორებს რა ერთი ბევრ ხალხს უწევს ერთმანეთთან შეხვედრა, ანუ ბევრი მონაწილე ხდება ერთმანეთს და მაგითი არის უფრო კარგი, იმიტომ რომ ბევრი გარბენებია სანახაობრივი და თან შანსი რო გაქვს ცოტა მონაწილე როცა არის, ასწორეს, რომ. კიდე ერთი შანსი გეძლევა. მეოთხედფინალის ჯახიც მაგარი იყო. ბერიძე, პატარა არის ძალიან და ისეთი წინააღმდეგობა გაუწია, ხო. ძალიან მაგრად იარა. მაგრად. კი, მთლიანობაში კარგი გაფორმებულია და ეს წესები მოუხდა ქართულ რეალობას, იმიტომ რომ უფრო მაყურებელს უფრო მეტი სანახაობა. აი დრიფტში რა, საქართველოში რაღაცა კარგ დონეზე ვართ როგორც ჩანს, ხო, ნორმალურად. კი, პილოტები ძალიან მაგრები არიან, უნდა ვაღიაროთ, იმიტომ რომ ეს ვარჯიშის დამსახურება, ვინც ბევრს ვარჯიშობს, ის კარგად გამოდის მერე, კარგად იღებს მონაწილეობას ჩემგან განსხვავებით. კინგის შეჯიბრეები ლილოში რაც ტარდება, ეგ არის იდეალური სავარჯიშო. მადლობა. გაიხარე პირიქით. წარმატებები კინგზე, YouTube-ზეც და აბა თქვენიც. ასევე. და მათესაც წარმატებები. ამის დამშვიდობება არ ვიცი როგორი უნდა იყოს. ფუჩური გვინდა ეს დამშვიდობება რა, ეს რო არის. აა მიკროფონი შენ გაქვს, მოიცადე, მე ჩაგირტყა. რა ხდება რა მეორადებია? გამოსაცვლელებია ძმაო. გელოდებოდი დღეს. ტოპ 4-ში თუ ფინალში ვარ? ტოპ 4-ში. ტოპ 2-ში ვარ უკვე. მე და შალიკიანი ვართ ეხლის გადმოვა, ის ლუზერებშია რა. ხო არ წაუგია? არ წაუგია? აუ არ ვიცი. რა სწანია? რა ხო ერთმანეთს ვხვდებით? მე და შენ ერთმანეთს და ვართ ფინალში თუ? ფინალში ოღონდ არ არის ფინალი რა. აი ვეუბნები ჩვენს მერე თუ მოიგე ფინალში ხარ, თუ წააგე მერე კიდე შანსი გაქვს. და მერე გველეშაპი უნდა გაამართლო. შენ გეცოდინებ, რომ ვინ სად არის, რაში არის. მე ეს დედა ვატირებ. რა ნაკლი ხარ მერსედესის დედა მე ეს წავიდა ისე თავი. საჭმელად როდის უნდა წამიყვან? შენ დრიფტზე უნდა აკატაო, კი არ შენი მანქანით და მე საჭმელად. მოსულ. გავცვალოთ კონტენტი. შენ მე ნარდი რომ მოგიგე ნარდი ჩემპიონატს გავაკეთებო მერეო მითხრა. აა ჯერ არ გამიკეთებია, მაგრამ როცა გავაკეთებ ნარდი გამართლებაზეა რა. შენც თამაშობ ნარდს? ნარდ ღადაობ, მე ღადაობი საქართველოში ერთ-ერთი უნდა პირველი. გეთამაშო. ეს არ ბაზარი ეს არ მე ახალი ის დავამუღამე, ჩაცისქული ბაზარი. ვინ იქიდან მსახიობია ბიჭო რეებში ტელევიზიაში თამაშობს. ავიდეთ ამასთან რა, აქ თუ ვერ გადაწყდა ეს დრიფტის თემა, ამასთან ავიდეთ. შენთან ამოვალ. წარმატებები გაფასე მიყვარხარ, მე გავიქეცი ხა და დავაი, წარმატებები. მეც შენთან მოვდიოდი. დღეს ლამაზი არ ვარ, დაღლილი ვარ. შენ ეს რა კამერაა, რა ქვია შენ? მითხრას რომ უნდა მოვიდე, მაგრამ არ გიცნობ. ვინმე კარნახობს შენ მე მეგონა შენ თვითონ იღებდი გადაწყვეტილებებს ვისთან უნდა მიხვიდე. არა, ისე არ ვიცნობ ხალხს. გირჩი ეს ალბათ უბრალოდ. მირჩიე, ხო? მე ვიცი შენ ვინ ხარ. შენ რატო არ იცი? ოკეი, რა ქვია? მე ლევანი. ლევანი. კვარაცხელია. მინახავს შენი ვიდეოები რას და როგორც ჟურნალისტი როგორ შემეფასებ? ძალიან მაგარია. კარგად აკეთებ შენ საქმეს. უბრალოდ რა ვერ გავიგე, იცი, აი იდეა რა არის შენი ადამიანების გაცნობა თუ სოციალურად რომ რაღაცები დავალაგოთ ერთმანეთის გაცნობით, რომ ესე გაყოფილები აღარ ვიყოთ. და ხო, ერთად ვიყოთ რა. ხო, რა თქმა უნდა. საღამოს რასაკეთებ? კი. შენ თუ გაუცნი ხარ ვინმეს, აი შენ ფორმატში. არა. და მოდი აბა გაგვეცანი, გაგვეცანი. მე ინტერვიუს ვერ ავიზამე, იცი ეგ? ხო, არც მე. ხო, მართლა? მეც მეორე მხარეს ძალიან ცუდი ვარ და აქეთ მხარეს არ ამიშე. რამდენი წლის ხარ? გამოიცანი. ალბათ 20? Come on. 21, 22. Don't bullshit me. 25. 33-ის. 33-ს ვერ მოგცემ. მე რამდენის ვარ? 34-ის. ძალიან დიდი ვაძლობ. 40-ის. კი. Oh shit, საღო. რითი ხარ საინტერესო? აი რაღაც ძალიან ბევრი რაღაცა ნახე, შეიძლება ითქვას, ანუ რაღაც ჩემი დასკვნები მომწონს, როგორ უყურებ სამყაროს. შენი მიდგომა მოგწონს. ხო და ის რომ ყველა ფერში და ყველაში აბსოლუტურად შემიძლია კარგი დავინახო. ეგ მე მგონი ჩემი აი ნუ იმას მიშვები. აი კაია. აი ყველა აი რას გიშვები, არ გიშვები. ანუ აი ესე კაი. ახლოს ხო ძალიან მაქვს. კაი, მოდი. აქ როგორ იცი, აი ყველა რაღაცა ყველა ყველას იცნობს, ყველა რაღაცა ურთიერთობაში ადვილად შედიხარ ადამიანებთან და აი ეგ რაღაცა ძალიან მომწონს რა, რაც ქართულია და ესეთია. იდენტურია რა. ერთი კაი რაღაცა პოდკასტი არ გაწყინდა რა. მე ახალი YouTube-ი დახალე. ახალი წამართვეს YouTube-ი. მართლა? 55000-მდე ვიყავი მისული. 54000 რაღაცა მქონდა. მე მაქვს ახალი მიმართულება რა ჩვენ ხა იმდენი ვილაპარაკეთ პოდკასტში გადაგვივიდა და ახალი მიმართულება მაქვს ჩაცუცკული პოდკასტი მინდა გავაკეთო. მოდი აბა ჩვენ პირველი შეგვიძლია გავაგრძელოთ რა. ეს უფრო ადვილია რომ დაიკავო კამერა. მე მეგონა რომ ეხლა ვაპირებდი შენთან მოსვლას, მე მეთქი ცოტა ესეთი ტიპი ხო არ არის, ხო არ აიჭრებათ. მიდი სად მე მიყვარს. აი თუ ვიღაცა მაცინებს, მაგისი ვარ, ხო აი მაგისი ვარ, ანუ როგორ? ანუ აი მომტაცავს გულს. შეიძლება ცოლად გაყვე? ცოლად აუცილებლად, მარტო სასაცილო ტიპს გავყვები. ქართველს თუ გაყვებოდი? აუცილებლად მინდა, მაგრამ ყველა ამბობს რომ ვერ გავყვები. რატო? ვერ გავგებო, ან გაიქცევი ან რაღაცა, მაგრამ სხვას ვერც ვიღებ, რომ სხვა იქნება. ანუ ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, ხო? რამდენი წლის ხარ? 40. No, it's okay. აი 45-ის უკვე ხო. ცოტა ივარჯიშე და ვნახოთ მერე რა იქნება. ანუ ტანის პონჩი ცოტა ისა ხო? შენ ვარჯიშობ? ყოველდღე. ვა, მაგარია. სტიმული მომცა. ძალიან კარგია, ბიცეპსი, ტრიცეპსი მშვენიერია. შეხვედრა დალაგდა კარგად. კარგად დალაგდა. ესე იგი პირველი შეხვედრა ნორმალურად ჩაიარა, ხო? შეიძლება რაღაცა ერთად ვიაროთ ისე. აქ ხო არ მოგეწონა დრიფტერებიდან ვინმე? ჯერ არ მიყურებია, იმიტომ რომ ვიღებ. თვითონ ავტომრბოლელს შეუშვებდი ოჯახში. კი, ხო, მოგწონს? აუ. მოტო? ბაიკერი? ხა, სწავლობ. მე მყავს მოტოციკლეტით ვარ მოსული. მერე გამაგატავებ. ახლა გამაგატავებ, გინდა? ჩასვი. უნდა ჩავწეროთ ბაიკერები, ახლა ბაიკერებს უნდა დავბრუნდეთ. მეც იქით მივდივარ. წამო, წავედით. წავედით. ვინ მოიგო რა მოიგო? ვინ მოიგო და პირველი 1000-იან კლასში პირველ, მეორე და მესამე ადგილი წაიღო ქუთაისმა. პირველზე გავიდა ლაშა ჭეიშვილი, მეორეზე გავიდა გიო ჭეიშვილი და მესამეზე გავიდა ირაკლი შენგელია. მოკლე კლასში 1000-ში პირველზე გავიდა გიო ხელაძე, მეორეზე გავიდა ნიკა დოლმაზაშვილი და მესამეზე არ მახსოვს. არა უშავს. მე იქიდან გადმოვედი და ვერ მოუსწარი ფინალის ნახვა მინდოდა იქ რა შალიკა იგებს რაღაც მგონი. ეხლა უნდა გადავიდეს. ხო და უნდა გადავიდეს. არ დათარსო. არა, ძმო, აქ ვისთანაც მივედი ყველა მოიგო შეძმობას. ხო და წავედით მაშინ. მაგრამ მოგისვავს. აი ესე ავტოსპორტში ხედავ რეები ხდება საქართველოში, რომ ერთი და იგივე ღონისძიება ემთხვევა ერთვადაც. არა, ავტომოტოსპორტში. რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი ხო იყო, ეხლა გახდა ავტომოტოდრომი და გავიყავით აქეთ. მოტოდრომი იყო, იქით ავტოდრომი იყო. წარმატებებს გისურვებთ. რა ქენი დღეს? დღეს შავი ჯვარი. მანქანა ავაწყე სამ დღეში და არ არის მორგებული მთლად კარგად რა და ამიტომ. ხო, ნუ ეხლა რაღაც მიზეზი რო იქნებოდა ვიცი. კაი ბრძოლები არა უშავს. მე გავერთე. კარგი მრბოლელები იყვნენ. უფრო და უფრო განვითარდება ჩემპიონატი, იმიტომ რომ ბევრი ძველი დრიფტერი დაბრუნდა და ძალიან მაგარი გარბენები. ხო, აპირებ კიდე. რა თქმა უნდა, შემდეგ ეტაპზე ვიქნებ. კარგია, კარგია, რაც უფრო მეტი შენნაირი გამოვა, კაი იქნება. როდის ვისრიალო, რა თქვი? ვისრიალოთ, დავ მერსედესი. მაგას ბლოკირება ხო არ? კი, კაცო, ვისრიალე უკვე, დონაც მეგონა რომ არ აკეთებდა და გავაკეთებინე. ზედმეტ გაზს ვაძლევდი თურმე. როგორც BMW-ზე ხო ბოლომდე ხო? მაგას არ ჭირდება, თხელი გაზი. თხელი, თხელი. წარმატებები აბა. ასევე. კაია ეს პრიცეპკა რა, მეც მინდა. ხო რა, ესეთ ჯართებს ატარებს კარგად. კაია. შეცდომათა ჩატვირთვის იმას? დაჯახების. ნახოთ ეხა რა მოხდება რა. ეხა ეს არის ნახევარფინალი ვიტყო. ნახევარფინალი, ხო. ნახოთ აბა რა იქნება, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. სხვათა შორის კარგი შოუ იყო დღეს რა. კი, მომეწონა. შეჯიბრი შედგა მართლა. ხო. გრიგალაშვილი გავიდა, გადავიდა ფინალში. საპრიზოზე გავედით. გაბრაზებული მოდის, ამოვა იმედია და ველაპარაკოთ. პირველი კომენტარი რას იტყვი? მოდი რა ჩემთან რა გაიზუწე. არა უშავს. მესამე ადგილი ზოგჯერ მესამეზე უნდა გახვიდე რომ მერე გაბოროტოდე და სულ პირველები აიღე. ეხა ფინალი მიდის? ეხა ფინალი მიდის. ამას. ვინ მოიგებს? ბიჭო, არ ვიცი, ორივე ძალიან სწრაფად დადის რა. ხო, მაგრამ ერთი ეტაპისგან ხო არ შედგება. სულ ხუთი ეტაპია რა, მაგრამ შემდეგ ოთხ ეტაპზე შენ უნდა იდგე ჟიურისთან რა. ეგრე არ გამოვა. შენც არის და შენც არის. მე ფსიქოლოგიურად შეუტევ, შენ ფიზიკურად. ძალის და მე ვაფშე თუნდა მანქანას აღარ დავქუქავ და ეგ. ეხა ემოციურ ფონზე ვართ და რავი, მერე მაინც არა, ხო, ესე მე მოვიგე, იმან მოიგო, ეგრე არ არის ეხა საჯები უყურებენ, ბევრი კადრი არის იქ და სხვა რამე ეხა მე თუ დავჯდები დღეს, გავარჩევ და ვთქვი რომ მაინც მე მოვიგეო, მაშინ სხვა ამბავია, მაგრამ ესე არ არის. აქედან ხო ის ყველა მოგებულია რა. დავამტკიცოთ ხო. მომშივდა და სანამ და აა დღეს სხდომა უნდა ყოფილიყო. იქნება. არა იქნება. მესამე ადგილი საპრიზოა მაგის დედა ვარ. მე მედალი. მესამე, აბა რა, მედალს აღვნიშნე. რა მედალი ხო მესამეზე რო გასულიყავი, შეიძლება წნევა დაგარტყავდა. გიჟია. აი ეხა ამას თავისი ის უნდა. მეორე ადგილი მათე როჩიკაშვილი და პირველი ადგილი გიორგი გრიგალაშვილი. გიორგი ძალიან სტაბილურია, ეტყობა რომ ძალიან ბევრს შრომობს და ძალიან ბევრს ვარჯიშობს. მათე? მათე ძალიან მაგარი. მათე ნიჭიერი. არა, მაგრები არიან ყველანი ეხლა ფაქტია, ძალიან მაგარი შეჯიბრი იყო. შეიძლება მიყორძიორებული ვარ და მაგიტომ მეჩვენება რომ დაგვჩაგრეს. არა უშავ, შემდეგი ეტაპები წინ არის და წარმატებები ირაკლის, წარმატებები ყველა მრბოლელს, სპორტია და ყველა სპორტსმენს და ვინც შრომობს, ყველას წარმატებები რა, არ გეგონოთ რომ რაღაცა უბრალოდ ემოციებია, ხუმრობთ და ეგეთი თემაა რა. რა გამეხარდა ხეროდინაშვილის დაბრუნება და წარმატებები. ხეროდინაშვილიც ღირსეულად დაბრუნდა. დილიდან საღამომდე აქ ვიყავით და შოუ შედგა, ძალიან გაგვისწორდა რა. წარმატებები დროებით გემშვიდობება. გადაცემის წარმომდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.